ვინ არიან ჩვენი დროების გმირები? პირველი, ვინც კორონა გამოვლილ საზოგადოებას გვახსენდება, ექიმები და ექთნები არიან. ადამიანები თეთრი ხალათით, ადამიანები სპეცეკიპირებით. ისინი კორონავირუსთან ბრძოლის წინახაზზე არიან. ამ ქვეყანაში გმირობაც კი რთულია. დღეს სტაჟს გიკრავენ, ხვალ ხელფას არ გაძლევენ. არადა ხელისუფლება ყველა ტრიბუნიდან ექიმების ვაჟკაცობასა და თავდადებაზე გახკივის, მათ დამსახურებებს ურცხვად იწერს. მართველი ძალა ვირუსთან ბრძოლის კუთხით მიღწეული პროგრესისა და გამარჯვებების პოლიტიკურ ქულებად გადახურდავებას ცდილობს. მედიკოსები კი ყველაფერს ხედავენ და კარგად აცნობიერებენ, რომ მაღალი ეშელონებიდან მადლობა და ტაში ხშირად ყალბი და არაფრის მომცემია. ასე მაგალითად, ჩვენი დროის უხელფასო გმირები ჩხობაძის სახელობის კლინიკის თანამშრომლები არიან. თორნიკე კვერენჩხილაძე და არჩილ ნიკოლეიშვილი ქუთაისის საავადმყოფოში იმ დროს მივიდნენ, როცა მედპერსონალი დირექტორთან გეგმავდა შეხვედრას და მიზერული პრემიების დარიცხვის გამო უკმაყოფილებას გამოთქვამდა. თქვენი აზრით, რამდენი აქვს ხელფასი გმირ ექთანს? 240 ლარი. პრემია რამდენი აიღეს? 50, 100, 150 ან მაქსიმუმ 260 ლარი. არიან ისეთებიც, რომლებსაც საერთოდ არ მისცეს ნანატრი პრემია. ნახოთ პარადოქსების ქვეყნის უხელფასო გმირები. ბოლოს ტაშის დაკვრა არ დაგვავიწყდეს. ეს ის დღეა, ყველანი რომ შევთანხმდით და ექიმებს გმირები ვუწოდეთ. ტაშიც დავუყარით. მადლობებიც იყო. მე ვთხოვ დარბაზში მსდომ ყველა ადამიანს ტაშით მივეგებოთ ჩვენი ექიმების დამსახურებულ საქმიანობას. თითოეულ თქვენთან გავსთხოვ ამის გაკეთებას. მე მინდა პარლამენტის სახელით, თქვენი სახელით მადლობა გადაუხადო ჯანდაცვის პროფესიონალებს, ექიმებს, ექთნებს, ეპიდემიოლოგებს და ყველა მოკავშირე სამსახურის წარმომადგენელს, ვინც ჩართული იყო COVID ინფექციის მართვაში და ვინც ეფექტურად შეძლო ამ ინფექციის გავრცელების შეკავება. გთხოვთ სიმბოლურად მადლობა გადაუხადოთ ამ ადამიანებს. ქუთაისში ჩხობაძის სახელობის საავადმყოფოშიც გმირები მუშაობენ. ოღონდ უხელფასო, გაბრაზებული და გულნატკენი გმირები. 200 ლარი პრემია არა. 200 ლარზე არ იყო აქ იმხელა რაღაცა გაკეთდა და იმდენად ვიმუშავეთ. ჩვენ 200 ლარით არ იყო შეფასებული. და სირცხვილია, უბრალოდ რასაც გვიკეთებენ ჩვენ. ზოგს ის 200 ლარი არა, დიოშობობა 200 არის. როგორ შეიძლება მილიონები გადმოირიცხა და ჩვენ დაგვირიცხა სამარცხვინო თანხები. საქმე ისაა, რომ კორონა გამოვლილი ღამენათევი და დაბალ ხელფასიანი ცხელების ცენტრის მედპერსონალი ტაშის გარდა პრემიასაც ელოდა. პრემია დაირიცხა, ოღონდ არა იმდენი, რამდენსაც იმსახურებდნენ. ეს იყო აპრილის თვეში ჩვენ მუშაობთ ცხელებაზე, მაგრამ ძალიან დაბეჭდული გრაფიკი ჰქონდა. ყველა ვინც მუშაობდა. ველოდებოდი რაღაცა ჩვენი ერთი ხელფასის რაოდენობით. მაგრამ ჩამოირიცხა როგორ იცი? ზოგს 120, ზოგს 50, ზოგს 150, ზოგს სულ არა. მე რენტგენ ლაბორანტი ვარ 190. დავუშვათ ლიფტიოს 265. ნუ ასეთი ჩვენ ერთმანეთი გვიყვარს ერთად და ერთმანეთს გარ ვეძიშვები, მაგრამ რა კრიტერიუმით არის ეს ყვავმა? ეს გვაინტერესებდა. მე ექთანს ყოლია მაღალი ხელფასი 250 ლარი. დაიწყო და იმის ნახევარი მომწეს მე. მისი ნახევარი ემერჯენსის ექთანს, რომელიც სამსართულზე ვაკონტროლებდი ცხელებას თავისი მედიკამენტით და ყველაფრით. ეს კორონას პირობები. სამი თვე აპრილის აპრილი, მაისი, ივნისი და ყველაზე ჩვენ ყველა ერთი გუნდი ვარ. ჩვენ ყველა ერთად ვიმუშავებთ, არ დაინფიცირებულა ერთი არც მედპერსონალი და არა. მე მგონი ეს დიდი მიღწევა. კითხვებზე პასუხების მისაღებად შეხვდნენ კლინიკის დირექტორსაც. დახურულ კარს მიღმა დიდხანს იგამატეს. რატომ გაწყო მიდო მიმიწერა ნური წითლა ბიუჯეტი რა ქონდა არაფერი წერილობით უნდა დავადასტუროთ ჩვენ გულით ჩატში დაწერა 2 საათისთვის შეყოლებები რა გაიგე
არაფერი არა ჯერ გადაწყდა. რასაპირეთ, რას გეკითხა? წერილობით უნდა მიმართოთ ვის? უფროსობას. რომ თბილისში? გოგიტა ბაბუნაშვილი ჩხობაძის სახელობის საავადმყოფოს დირექტორად მაისში დაინიშნა. მასთან მედპერსონალს პრეტენზიები თითქმის არ აქვს. ფინანსურ პოლიტიკას განსაზღვრავს ყველანაირად სასწავლო ოფისი. ვის სახელი და გვარი მითხარ? რეგიონულ ჯანდაცვის ხელმძღვანელი და ნუგზარ ბოკვაძე. ნუგზარ ბოკვაძე? და რა პასუხი მიიღეთ? თქვენ ხო კომუნიკაცია გააქვთ მასთან, რას ამბობს? ნუ არ ვიცი, ახლა რენასონი და მართოთ მათ ახლა ჩვენ ამ ვერც პრემიის თანხას, ვერც სახელმწიფო პოლიტიკას აქ გამბაბა მიუჭთან თან ჩვენი ასე ვთქვათ ამ დაწესებულებაში მენეჯმენტში მოსვლა მოხდა მაისის თვეში და საუბარია აპრილისთვის პრობლემებზე. ასე აღმოჩნდით დირექტორის დირექტორთან, ანუ რეგიონული ჯანდაცვის ცენტრის ხელმძღვანელთან. სწორედ რეგიონული ჯანდაცვის ცენტრს გადაეცა ნოემბერში ქუთაისის ჩხობაძის სახელობის კლინიკა. ჩვენ მქონდა საშუალება დაახლოებით გამოყოფილი ქონდა 40,000 ლარი სახელმწიფო იმისი მეუქია საპრემიო, აი ეს 40,000 ლარი განაწილდა. გეტყვით ესეთ რაღაცას, რა აი ეხლაც მე ისამაკ ლაპარაკობთ ამ ქუთაისთან, იქ არის რამოდენიმე ადამიანი, რომელიც ნამდვილად გამორჩენილია, იმიტომ რომ ადგილობრივი მენეჯმენტი შეიცვალა იქა და ახლები არიან მოსულები და შესაძლებელია ესეთი რამე მოხდარიყო და თუ ვიღაცას ეკუთვნოდა და არ მიიღო, აი დღეს მე ჩვენ გვაქვს ესეთი ბრძანება, რომ სადღაც 3 საათამდე უნდა მოვაწოდოს სიები, აუცილებლად თუ ვიღაცა არის ესეთი, ის მიიღებს როგორ. ჩხობაძის სახელობის საავადმყოფოში 1 აპრილს ცხელების ცენტრი მოეწყო. უკბილო ხუმრობას გავს ის, რაც სახელმწიფომ ამ შემთხვევაში ჯანდაცვის სამინისტრომ თეთრ ხალათიანებს გაუკეთა. ჩხობაძის კლინიკის თანამშრომელთა ნაწილი საკარანტინო ზონებში ისე გადაანაწილეს, რომ ხელშეკრულებები არ გაფორმებულა. დირექტორის მისაღებიდან ხელშეკრულების და კუთვნილი ხელფასის მოსაკითხად მისული ირინე ბილისეიშვილი გამოდის. არაფერი არ არის ჩერტული. 4 თვეა ესმის იმ კვირაში იქნება. იმ კვირაში თუ არა იმ თვეში მაინც. 2 თვეს არ გადააცილებენ. დარიცხავენ, აბა სად წავლენ. 4 თვეა არც ხელშეკრულება ჩანს და არც ხელფასი. ირინეს სახლში, სოფელ რიონში, ინსულტ გადატანილი დედა ელოდება. ირინე წყალტუბოში ერთ-ერთ სასტუმროში მოწყობილ საკარანტინო ზონაში მუშაობს. ლამარა სალუქვაძე 85 წლისაა. წამლები ძვირია. ამიტომ უხდება ექთანს რამდენიმე ადგილას მუშაობა, რაც გარდა დამღლელისა სახიფათოცაა, რადგან ავადმყოფ დედას სამსახურიდან შესაძლოა ვირუსი მიუტანოს. მარტის თვიდან წავედი საკარანტინო ზონაში, ეგრეთ წოდებულ სასტუმრო ლეგენდაში, სადაც მუშაობ დღემდე, 4 თვეზე მეტი 4 თვე ნახევარია უკვე მუშაობ და უხელფასოდ. აი დავკვირდნენ რომ იქნებოდა ერთ კვირაში, ერთ თვეში, ნუ ერთი სიტყვით მივედით აქამდე რომ კიდევ არ დაგვერიცხე ეს ხელფასები. დედა ამ მდგომარეობაში მყავს, ამ მდგომარეობაში ვტოვებს სახში მეუღლესთან ერთად, რომელიც რა ვიცი, დამხვდება თუ არა ცოცხალი იგიც არ ვიცი და ხელფასი რომელსაც მე უნდა წამალი უყიდო და ოჯახი ამით ვარჩინო, ის წამლის ფულიც აღარ ჩანს. 1 ივლისს ჯანდაცვის მინისტრმა განაცხადა, ჩათვალეთ ეს პრობლემა მოგვარებულიაო. თუ ეკატერინე ტიკარაძეს დავუჯერებთ, 4 თვის განმავლობაში პროცედურული დოკუმენტაცია იყო შესასწავლი და იურიდიულ ფორმაში მოსაქცევი. მე მგონი, რომ ამ ხალხს არ აქვს ნამუსი პირველ რიგში. არც ადამიანობა, არც აყავთ ოჯახი, იმიტომ რომ მათი ოჯახის წევრები რო ჩვენს ადგილზე დადგნენ, ეს რო გაითავისონ, აი როგორ ხასიათზე დადგებიან, რომ წავიდნენ COVID-19 ებრძოლონ, უხილავ ძალას. ჩვენი დროის უხელფასო გმირებს გოგი წულაია უდგას გვერდით. ესა უზნეობა 21 საუკუნეში, როდესაც აქციას მართავ კუთვნილი ხელფასი მომეც. პოლიტიკური სატირის ქუთაისელმა ჯოკერმა ექიმებსა და არა მარტო მათ რეცეპტი გამოუწერა. იღავით აქტიურები იმძოლეთ თქვენი უფლებებისა გადარჩებით. არ იმძოლეთ? დედაგეტირება.
ეს ის ხალხია ჩვენ რომ მათთვის სახლში დავჭით. ისინი კი ჩვენთვის მუშაობდნენ. მეორე ტალღა რომ მოვა იცოდე ეს გუნდი თქვენ არ გაგიდგებათ გვერდში თქო